Кидеберти Сакмаром Мушицкий Гиугулава Сахали Пигуру Репсрамухта Цхрат Лестиндаратом Чамуарто прокуратурам автомобилем Картул Пербутлс. Вин Саргеблоб Дарати Алексей Дискутнули Манкани Чец и Ретуара Индрондели Сакзел Полицис Упросистанам Дебаба Амшем Тховас. Лебишем Де Картул Пербутлс Хроника Унгречи Даугавширда. Расац Хадебен Сакмаши Мокмеди Пиреби Леван Почхуаму Гибабат. Гигалцвал Димашин Чеми Шромида Чеми Оплит Нахеди Манкана и Ходот Залиан. Пехбуртели Рати Алексидзе ცხრა წლისწინ განვითარებულ მოვლენებს იხსენებს. Ყვება თუ როგორ ჩამოართვა გენერალურმა პროკურატურამ BMW-ს მარკის X5-ის ტიპის ავტომობილი. Მაშინ მიიჩნიეს, რომ ალექსიძე მოპარული მანქანა იყიდა. ფლობელისგან ჩამორთვეული მანქანა პროკურატურის ავტოსადგომზე გადაიყვანეს. Მანქანა დაიყვანეს, იმიტომ რომ რაღაც გაურკვევლობის გამო, ალბათ, ну, адრე მაშინ ისე იყო, რომ აგ მანქანებს ხიდულობდა ყველა საერთოდ. Ну, შემედავნენ იმაში, რომ თქვათ, მანქანა არ იყო, ну, ასე თქვათ, მოპარული იყო ეგ მანქანაო და გადასამოწმებელი გვაქვს ჩვენო რაღაცეებიო და წაიყვანეს მანქანამ. Რამდენიმე დღეში მოვლენები სხვაგვარად განვითარდა. Მაშინ, როცა ჩამორთმეული მანქანა პროკურატურის ავტოსადგომზე უნდა მდგარიყო, ფეხბურთელი ავტომობილს მშრალი ხიდის მიმდებარე ტერიტორიაზე შეცვლილი ნომრებით პოულობს. მანქანას მაშინდელი უშიშროების მინისტრის მოადგილის გიგი უგულავას მძღოლი მართავდა. Როგორ მოხდა მანქანა უგულავას მძღოლის ხელში, ამ დრომდე გაურკვეველია. Миси номерები დალუკული იყო და მანქანა ჩვენ გადმოგვეცა უნომრო. Შესაბამისად, ვინაიდან ქალაქში უნომრო მანქანის გადაადგილება არ არის მიზანშეწონილი და კანონით აკრძალულია და ის გამოიწოდა შესაბამის შეფერხებებს შემდეგ საგზაო პოლიციის მხრიდან, ამიტომ მოხდა ოპერატიული ნომრებით მისი გადაადგილება დანიშნულების ადგილას. Машина ახალი შხილი იყო, როიტვენ თითო როლა იყო ასეთი, ეს მოწონებიათ როგორც ქართული ფეხბურთელის ინტერესებს მაშინ გელა ნიკოლაიშვილი იცავდა. Დღეს ადვოკატი იხსენებს მანქანის ჩამორთვევის მიზეზი აბსურდული იყო. Იქ იყო ამის შემდეგ უკვე ზეწოლა ამ რატე ალექსიძეზე, მე მახსოვს უგულავა გამოვიდა კიდევაც მე როდესაც გავაჟღერე, ვინ უთხრა ბატონ გელას რო ესე იყო, საიდან მოიტანა ეს არ ყოფილა ვარა და იქ ერთი და ორი კი არა, რა ვიცი, ამის 10-მდე მოწმე იყო ამ ალექსიძის მეგობრები რო ამას ხედავდნენ იქ ელიავას არა მშრალი ხიდის ბაზრობაზე, იქ რაღაცებს ყიდულობდნენ, ვეღაც კონკრეტულ პირებსაც ასახელებდნენ, ვინც ესხდნენ ამ მანქანაში. Საქმესთან დაკავშირებით მაშინ საგზაო პოლიციის ხელმძღვანელიც დაიკითხა. დღეს შალვა ოგბაიძე განვითარებულ მოვლენებს ქრონიკასთან იხსენებს. ოგბაიძე ამბობს, რომ მაშინ მანქანის დაპატიმრების ბრძანება ნაციონალური მოძრაობიდან მიიღო, თუმცა იმის გამო, რომ მოთხოვნა არ შეასრულა, შინაგან საქმეთა მინისტრმა გია ბარამიძემ ის სამსახურიდან გაათავისუფლა. როგორც გია ბარამიძემ ბრძანა ჩემი ამ თანამდებობიდან გადადგომის შემდეგ, მე ციტატად მოყავს მისი სიტყვები, მე დავარღვიე გუნდური თამაშის წესი. Და ახლა ვიტყვი, რომ არ ნანობ ამის თაობაზე, რომ მე დავარღვიე ის თამაშის წესი, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ შემოთავაზა. Гия Барамидзем Огбайдзис сапасухо думили амджобина, тумца хроникастан комментарий Барамидзис танагундилма гаакета. Батон Огбайдзес эсе рагаце пири ганцхадебис кетебас урчевня ту райме дамадастробели фактები ак амиси мимарто шесабамис сагамоцебо структурებს, რომელიც დღეს არის სხვა პოლიტიკური ძალის ხელში და ისინი დარწმუნებულია ძალიან სკრუპულოზად გამოიძებენ ასაკმეს და დაადგენენ სიმართლეს. Саболод манкана патронс даубрунда, тумца рати алексидзეს ამისთვის რამდენიმე წლიანი ლოდინი დასჭირდა. ფეხბურთელი იხსენებს, რომ მაშინ ძალოვანმა უწყებამ შეცნობა აღიარა და მის კანონიერ მფლობელს წლების შემდეგ ბოდიშიც მოუხადა.